Sori da am dres, perisualebis dresasauze, dabaksnis saprobilishi specialuri danishnulebis razmi patimarta dashjis davalebit shevida. Specrazmelebma patimrebis semes, gansakutrebulat sastikat mat moeksnen, visat sakutari sakmes Strasbourgshi, adamianis uplebata evropul sasamartloshi konda gasachivrebuli. 19 აგვისტოს ინციდენტის დროს სემესკსნის ნომერ 13 საკაში მყოფი 4 პატიმარი, მათგან 3 ლაშა გეთიაშვილი, ზურაბ ხაჭიძე და არჩილ სახვაძე მომხდარ წერილობით ასე იხსენებენ. Spetsras ხელმძღვანელობდა სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილი პიროვნება, რომლის ვინაობასაც ვერ ვიტყვით, რამე თუ თავები ჰქონდა დახრილი და არ დაგვინახავს. Ეს უკანასკნელი აძლევს ბრძანებებს შემდეგი სიტყვებით: ამათ ჰგონიათ სტრასბურგი უშველით ამ მოღალატეებს, ესენი დასახოცები არიან და დაბრიდეთო. Თან უშვერის სიტყვებით მოგმართავდნენ და გვაგინებდნენ, რომ ვიყავით მოღალატეები და სასოცხლებლები არ ვიყავით. Ამასთან ერთოდა ჩვენი უმოწყალო ცემა. Amas upro tsamebas tu davarkmevt. Iqenebnen khelketebs da chventvis gaurkvel sagnebs. Ris shedegadats miwiget mzime dazianebebi. Khergemlis, tirkmlis, khvizlis, kuchnatslavis uamravi dabejiloba da sisxchaktsevebi. Tavze qopebi da zurgze chrilobebi. Amis shemdeg qrian sakanshi da ert saatshi qlav igive meordeba. Administratsiam tavis dazghovis miznit gamoatskhada karantini da gare samqaros mogtsqvita. Ar ushvebnen advokats. Romena Hapat imrism dgomareoba, kholo 25 agvistos mogtse sashualeba dagvireka ojakhebshi da mashinve shevatqobinet chveni dgomareobis shesakheb. Mogvianebit patimrebma sakutar advokatebs semis organizatorta vinaoba gaumkhiles. Semashi ushualob monatsileobdnen sajelakhsvlebis datsesebulebis direktoris muadgile Georgi Kokhreidze da rejimis uprosi Levan Lezhava. Da, ძირთა ტექსტები იყო ასეთი, წადით და სტრასბურგი გიშ, სტრასბურგი და ევროპა გიშველით ეხლაო. ლაშა გეთიაშვილის ადვოკატმა ნანა ფილაურმა საჯელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრის ხათუნა კალმახელიძის სახელზე შეიტანა განცხადება, რომელშიც 19 აგვისტოს ფაქტის გამოძიებასა და ნაცემი პატიმრებისათვის სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვდა. ხოლო პატიმრებმა მათი წამების ფაქტზე სისხლის სამართლის აღძვრის მოთხოვნით მიმართეს საქართველოს მთავარ პროკურატურას. Am მოთხოვნით მე მიმართე საჯელახსრულების დაწესებულებას არაერთხელ, კერძოდ 27 აგვისტოს, 2 სექტემბერს, 7 სექტემბერს და შემდგომ 17 სექტემბერს. Ნუ ამ დროს მიმართვა გახდა იმიტომ საჭირო, რომ არანაირი რეაგირება არ ყოფილა არც ერთხელ ჩემს განცხადებაზე. Სახალხო დამცველის მიერ მთავარი პროკურორის მურთა ზოდელავასთვის მიწერილი წერილიდან გებულობთ, რომ ხაჭიძესა და გეთიაშვილთან მისული იყო გამომძიებელი და პირი, რომელმაც ჩაუტარა გარეგანი დათვალიერება, სავარაუდოდ სასამართლო სამედიცინო ექსპერტი. Მსჯავრდებული არჩილ სახვაძე აღნიშნავს, რომ იგი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით არ დაკითხულა და არ ჩატარებია სასამართლო ექსპერტიზა. აღნიშნულიდან გამომდინარე, იგი შიმშილობს და ითხოვს სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარებას. Patimari Getiashvili ki sakhalkho damtsvelis tsarmomadgenlebtan ertad chesulma specialistma daatvaliera. 1 septembers anu tsemidan 2 kviris shemdeg Lasha Getiashvilis mutselshi pertkvesh marjvena da martsxena bechis kvemot aseve zurgis marjvena nakhvarshi martsxena mkharshi da martsxena bardzakhshi aghenishneboda tsemis kvali. Mas skioda tirkmelebi. Diagnozhi ekspert traumatologma miutita rom Getiashvilis aghenishneboda mravlobiti dazhezhiloba. Recomandațiile მან ჩაწერა რომ გეთიაშვილს ჭირდებოდა urologis, აგრეთვე neurochirurgis, ან neuropatologis consultația. Გარდა ამისა, საჭირო იყო კომპლექსური სასამართლო სამედიცინო და ფსიქოლოგიური ექსპერტიზა. Ცემიდან 3 კვირა იყო გასული, როდესაც ლაშა გეთიაშვილი ციხის სამკურნალო დაწესებულებაში გადაიყვანეს. 2010 წლის 27 სექტემბრის წერილით გახდა ჩემთვის ცნობილი, რომ ლაშა გეთიაშვილი გადაყვანილი იქნა პატიმართა და მსჯავრდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში, ხოლო ზურაბ ხაჭიძე საკმაოდ მოგვიანებით. Პატიმრის თქმით, ციხის სამკურნალო დაწესებულებაში მასზე უკვე არა ფიზიკურად, არამედ ფსიქოლოგიურად ძალადობდნენ. Ამას შემდეგ, რაც ვინახულე ციხის სამკურნალო დაწესებულებაში ლაშა გეთიაშვილი, ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ მასზე ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური ზეწოლა. Მას არ მიცეს პირადი ჰიგიენის ნივთები, არ მიცეს კბილის ჯაგრისი, კბილის პასტა, საპონი, ტუალეტის ქაღალდი, გადასაფარებელი. Ეს ყველაფერი მიმართული იყო იქითკენ, რომ ლაშა გეთიაშვილი იძულებული გამხდარიყო და გამოეტანა განცხადებები საგამოძიებო ორგანოებიდან. Დაგვიანებით გადაიყვანეს სამკურნალო დაწესებულებაში პატიმარი სახვაძეც. ადვოკატმა ლია მუხაშავრიამ იგი ციხის საავადმყოფოში მოინახულა. Მისი თქმით, სამედიცინო დოკუმენტაციის მიხედვით არჩილ სახვაძეს სათანადო მკურნალობა არ უტარდებოდა.
Sahuadze Daziane Babis Hasiati, da Harishi, Arizaliam Zime, Mastauze Gadam Dores Pizzari, da Manmirut Winisher Eva, da Garda Misa, Mismimar Damuk Ide Buleva, da Tuton Dajis Mizani, Roisrum, Istaisaja, Imis Gamorum, Erosa Samatoshi Gasatura Tavisisak. Volodrom de advocatebma artisitodnen idziebda tu aram tavari procuratura cemis pact. Holo orietas atitlis noemberși, Strasburgșim copalia muhașauriem garguia, rom tavari procuraturași, sishli samartlis sakme agdzrula, ogodara pati martat amebis, aramet samsahureubriu uplema mosilebis gadametebis muhlit. Zala uplebis gadametebis muhlit, es kmedeba arunda da kvalificirebuli qoi martive mizezis gamo, rom a gamoqvetilia tsamebis mizani, anu adamiani chaqenes zalian mzime ტკივილის მდგომარეობაში, იმის გამო რომ მას ჰქონდა გასაჩივრებული თავისი საქმე ევროსასამართლოში და რა თქმა უნდა ის ვინც ეს განკარგულება გასა არ მოქმედებდა საკუთარი ნებით, ის სხვის დავალებას ასრულებდა და მეორეც ძალაუფლების გადამეტების დანაშაული გაცილებით უფრო მსუბუქი ხასიათის დარღვევას და ნაკლებად მძიმე შედეგს უნდა ქმნიდეს დაზარალებულისა და მსხვერპლისათვის. Ჩვენ საქართველოს მთავარ პროკურატურას 2011 წლის აგვისტოს დასაწყისში წერილობით მიმართეთ და დავინტერესდით, თუ რა ეტაპზე იმყოფებოდა ქსნის ინციდენტის გამოძიება, თუმცა მათგან პასუხი არ მიგვია. Ციხეში წამების მსხვერპლი გახდა 21 წლის პატიმარი რამაზ პატარაია. 2009 წლის დეკემბერში გეგუთის კოლონიაში მას ციხის თანამშრომლებმა ისე სცემეს, რომ საბოლოოდ დამოუკიდებლად სიარულის უნარი დაკარგა. იგი ამჟამად სპეციალური ეტლით გადაადგილდება. Ჩვენი თხოვნით რამაზ პატარაიამ ციხიდან სატელეფონო საუბრისას გაიხსენა ის დღე, როდესაც მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. Მომიზეზოთ, მე ჩამსეს კაცერში. Ეგ პროტესტის ნიშნად, რომ არაფერს გულწეს ვიყავი კაცერში ჩასმული, მე ვიყენე ორივე ხელზე თვითდაზიანება ზედაკიდურებზე. შემდეგში გადამიყვანეს ფუქსებში, ფუქსები არის ადგილ, სადაც არ არის არც კამი, არც მაგიდა და არც საწოლი არაფერი. Ik mohta avcilobebis damushoeba axtera datvalieroba chemichilobebis magi shemdeg shemuqanes am fuksebshi mere movida tanamshomeli romelats moqena sitqveri shevatqofa mere es ari datvo qvari ar maqsos es tanamshomeli romelats sitqveri shevatqofa moqena da mere shemoviden orni es datvo shemovida nugzar jorjolian ta eta tesis tanamshomeli ari da am orma damitsqes rtqmeva jer fekhebshi rat davktseuli qav Nu e ca smet cobora, e ziare pe mașini de lui, da? Mere dau ce dau, mere sportul e zedata, mi-a dat la pares, sau da, mi-a dat la tau și da, el e mașini. Da, mă de nimic, tu te înțelegi, mere, mere gamișne, da, mă ne bis, sau da, uite, ne mere ce am eu cu ei, se chem gamic, te savata, da, mă le-am vrut în drum, ai gamă cu ce vrei, da, telegame, gamă te vine, se cu se și beton, poligo, iată, e cu beton. Da, მეორე დილით ოგათენდა ჩემ ფაიკაზე რა გუნდი ლუფაზე როცკი უარი მე გადამიყვანე ისევ კარცერში მე ექიმი ჩამოვიდა ექთანი ჩამოვიდა მოთხოვე რომ ექიმი ჩამოსულიყო ჩემი დაზიანებები რაც აშკარა იყო და რაც მეტყობოდა ის დაღეწერა და დაიფიქსირებინა შესაბამის ჟურნალში როგორც ხდება დათვალიერება პატიმრის და მცემის შედეგი რაც იყო აშკარად რაც მეტყობოდა მე იმას ვითხოვ არ მოხდა უარი გამითხადეს მაგაზე მე ჩემი კატეგორიული მოთხოვნი და თან ტკივილები მქონდა ძალიან ძლიერი ხერხემლი და თავის და თან ჩემი მოთხოვნით იმ დღეს დავაბრუნეს ისე საკანში მე დაბრუნებიდან ორი კვირის შემდეგ გამართულა ჯანმრთელობის მდგომარეობა უკვე ძალა აღარ მქონდა ფეხებში მოგვიანებით რამაზ პატარაია გლდანში ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს პატიმრის მამას მერა პატარაიას შვილის ნახვის უფლება არავინ მისცა დღეს რო ავედით ნახვის უფლება იმ დღეს არავინმა არ მოგცა და აი მეორე დღისთვის ავიყვანეთ ადვოკატი უკვე და აი ადვოკატი შევიდა და როდესაც ადვოკატი შევიდა და ადვოკატმა ნახა გითხრა რომ ნაცემიაო და ამის შემდეგ გავემართეთ სახალხო დამცველის აპარატთან და მის წარმომადგენელი შევიდა იქ თვარა იმ დღეს მე არ მინახია და არც მანახეთ რამაზ პატარაიას ჯანმრთელობის მდგომარეობა არ გამოსწორებულა, მაგრამ იგი რამდენიმე დღეში კვლავ ქუთაისში დააბრუნეს. გართულებული ავადმყოფობის გამო ორ კვირაში საჭირო გახდა მისი კვლავ გადაყვანა ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ქუთაისიდან თბილისში გადმოყვანისას პატარაიას ბადრაგმა მარცხენა თვალში იარაღის ტარი ჩაარტყა.
Mama mis are oficialul sau brăbși ganuț hades rom badragma, etl și mcdomi ramazi romeli țacutari pehit verga de adgil de boda, ca că ți-au izmit stelo biscamos cema. Da, am cata o bași, vitom ga ți-au izmit stelo bacondo, da, magit o cement, aia este. Patara este semis pacti dastur deba im documente tromelic, cihi sa avadnum opoși meurud mirebisas, bisi fizicuri datualiere bisas șeikna. Es documente advocatma Nino Andrieșuma Moipova, da mașit seria. Patimar Patarayas Garigani datualiere bitagenish nebașem de ghidaziene bebi. Marțhena toalze da lucazi nahet kichriloba da parulik avisperi puprit. Igive dastur deba ramdenimet rishem de xahal hodam solis alomadgenis Daniel Mgeliashulis Okmit. Ramaz Patarayas marțhena toalis kututoze agenish neba zveli nachrilobevi. Da miskwemot aksikwitle. Marțhena toalis kwemot aseve agenish neba zveli nachrilobevi. Prčaudebulis ganmartebit aghnishnul dazienebebi miqebuli aks sabadrago samsakhuris tanamshrumlebis mier amatslis 29 ianuars. Orgzis natsemi Ramaz Patarayia rogorc tavad ixseneps tsikhis savadmqoposhi psikhologiuri tsnekhis obyektits gakhta. Misgan moitkhovden rom arts Kutaisis tsikheshi tsemis pakti gaekhmaurebina da arts Badragis mkhridan fizikuri sheuratsqopa. Chaumoqanes uke meoret me imashina. Ai mashina qo uke tsqediani ro sisoskhos khelqopis rom memukreboda. Imisats otro me uari metkva am qolaferis. Sajarobaze ez gakhmaurebaze da ase shemdeg. Ar gamekhada ashkara is fakti is chemits fakti Kutais administratsiis mkhridan da shemekavebina magaze tav. Ore shedegebi ikneboda tsudi da aematebden me sasjels imaze nu rats mak mojili imaze mez gamekhdeden da ase shemdeg da iqo ik sitqari shevratsqofebi. Ragualebzi ari lapak erti vigatsa erti gogari Butliashvili meore vajara tsqedian. Butliashvili moxnes vitsi da tsqediani departamentis usatsqobis ufrosats ari gadaqona. Ramaz Patarayam mainc ichivla. Misim shoblobis ganchadebis sapudzolze sisqli samartlis sakme dasavlit sakartvelos saolko prokuraturashi aghizra. Gamodzieba, romelits dasavlit sakartvelos saolko prokuraturis sagamodziebo natelshi mimdinareobda, titkmis tselitsadnakhevari gaqianurda. 2011 tslis zapkhulshi gamodziebam Patarayas tsemis pakts'e brali tsauqena gekutis kolonis ortanamshromels, tumtsa bralshits mititebulia ara tsamebis arame dzalauplebis gadametebis mukhli. Gamodziebas ar daudgenia tsamebis faktshi ეჭმიტანილი მეორე ბადრაგის ვინაობა, რომელმაც ეტლში მჯდომ პატიმარს თვალში კონდახი ჩაარტყა. შესაბამისად იგი დღესაც დაუსჯელი რჩება. Ramaz Patarayia ki kulavindeburat etlit gadaadgildeba. Igi amjamat Rustavis nomer meore datsesebulebashi imqopeba. 21 წლის პატიმარი, რომელიც რამდენიმე წლის შემდეგ თავისუფალი იქნება, ახლა ითხოვს დახმარებას, რომ შემდგომში ციხიდან გამოსულმა თავად სხვისი დახმარების გარეშე შეძლოს გადაადგილება და სამუდამოდ ეტლს არ მიეჯაჭვოს. ციხის საავადმყოფოში დაბრუნება მას არ სურს. მამამისის თქმით, რამას იქ არ მკურნალობენ. თვითონ უარი თქვა გლდანის რეზბალნიცაზე ყოფნაზე, იმიტომ რომ იქ მკურნალობას ჯვარი წერია, მკურნალობას ვარავინ არ ჩაუტარებს გლდანის რეზბალნიცაზე. იმნაირი პირობებია, რომ იქ ყოფნას გეუნებ დაჟე ვენები გადაიჭრა, რომ რამენაირად იქიდან გადმოგვეყვანა და მე ადგენდა ამის გამო საჯარახლობის დეპარტამენტში ვიყავი და მოხერხდა, რომ რუსთავის ნომერ მეორეშია ამჟამად რა და ბევრად უკეთესი პირობაა, რა თქმა უნდა, ვიდრე გლდანის რეზბალნიცაზე. Ramaz Patarayas ცემიდან მხოლოდ 6 თვის შემდეგ ჩაუტარდა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რასაც მან მხოლოდ 5 დღიანი შიმშილობის შემდეგ მიაღწია. რამდენი ხანი შიმშილე და რა იყო? რა იყო თქვენი შიმშილე? მიზეზი იყო ის, რომ ჩამწარებოდა გამოკვლევა ზურგისთვისა და თავისთვის, ელექტროენცეფალოგრამა რო გადაიღო ჩვენს. გამომიყვანეს და ჩამიტარეს, ეგ და მთლიანად კომის ექსპერტიზა ჩამიტარეს 100-იანზე ყავდი და ეგ ყავდი, რა ქვია, კიდე ორთაჭალაში თვალის კლინიკაში. მაგრამ პასუხი თქვენთვის ცნობილია? პასუხი ჩვენს დღემდე არ არის ცნობილი და მოითხოვენ ადვოკატებიც, მშობელიც ის, მაგრამ არავის არ გახდა ხელმისაწვდომი. სახალხო დამცველისადმი მიწერილი წერილის შემდეგ მასთან ცენტრ ემპათიის სპეციალისტები შევიდნენ. საექსპერტო კონსულტაციების დოკუმენტში ჩაიწერა: პატარაიას აქვს მიღებული თავის ქალის და ხერხემლის ტრამვული დაზიანებები პენიტენციალური სისტემის სხვადასხვა დაწესებულებებში, რომელთაც აკავშირებს წამებისა და არაჰუმანური მოპყრობის მრავალ ფაქტთან.
გამოსაკვლევი პირის შემთხვევაში სახეზია გაურკვეველი გენეზისის კრუნჩხვითი განტვირთვები და გულყრითი აქტივობა, რომლის გენეზიც არის დიაგნოსტირებული და არანაირად არ არის ჩატარებული ადეკვატური და აუცილებელი ინსტრუმენტული გამოკვლევები. Agretui araris gamokuleuli kvedakiduris paresis gamoutzevi patogenuri faktori da araris chatarebuli adekvaturi mkurnaloba. Qoviliwe zemotkmuli gvadzrebs sashualebas shevapasot patsientis shemtkhovis garshemo shekmnili vitareba, rogorc arahumanuri mopqroba da arasakmarisi samedicino momsakhureoba. Da ekhla tkveni mkurnaloba ra formit khdeba, shegidzlebs. Ertot ar khdeba. Me aravin ar mkurnalobs. Me arafes zameps ar vitseb saetot, me viqeb დაუშვიდებელ პრეპარატებს. და ტკივილები გააქვთ? ტკივილები მაქვს, უკვე ძალიან დიდი ხანია. აქამდეც მქონდა მე და ცემის მერე ხო გამართულა და თან შეტევები მაქვს ძალიან ცუდი, 40 წუთით, 1 საათით, საათნახევრით ვითიშები საერთოდ და მე შემდეგში კამერაში საგანს შემთხვევით ყოფები როგორც მეხსნა, ძალიან ცუ დღეში ვარ. და მე ის პერიოდი და ის მომენტი არ მახსოვს, მაგრამ ძალიან ცუ დღეში ვარდები. Პატარაიას მამის წერილზე როგორც ციხის ადმინისტრაცია, ისე სასჯელ აღსრულების სამინისტრო პასუხობს, რომ პატიმარს უტარდება მკურნალობა სიმპტომატურად, საჭიროების ამებ, რომ გაწეული სამედიცინო მომსახურება არის ადეკვატური და შესაბამისი. Თუმცა რამაზი, რომელსაც ნევროლოგიური ხასიათის დაავადება სჭირს, რეალურად სპეციალისტის მეთვალყურეობის გარეშეა დარჩენილი. Ამას სახალხო დამცველის 2010 წლის ანგარიშიც ადასტურებს. Ჯავდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში ერთი ექიმი ნევროპათოლოგი მუშაობს, ხოლო სასჯელ აღსრულების სხვადასხვა დაწესებულებაში ამ პროფილისა და გამოცდილების ექიმს პრაქტიკულად არ ხვდებით. ცხადია, რომ ნევროლოგიური დახმარების კუთხით სისტემაში ღრმა კრიზისია შექმნილი. Დაავადებათა დიდი ნაწილი ვერ დიაგნოსტირდება, ხოლო უკეთეს შემთხვევაში ჩატარებული მკურნალობა და დაავადების მართვა ნაკლებად შეესაბამება თანამედროვე სამედიცინო სტანდარტებს. Შემთხვევათა განხილვით იკვეთება, რომ არ არსებობს დროული და ადეკვატური ნევროლოგიური დახმარება, ადეკვატური გამოკვლევებისა და მკურნალობის მეთოდებისადმი ხელმისაწვდომობა. Ერთი ნევროლოგის საქმიანობა ვერ დააკმაყოფილებს ნევროლოგიური პროფილის პაციენტთა ადეკვატურ დიაგნოსტიკას. Როგორც ქსნის ინციდენტის, ისე პატარაიას ცემის საქმეში სახელდებიან სასჯელ აღსრულების სისტემის კონკრეტული მოხელეები. ქსნის საპყრობილის დირექტორის მაშინდელი მოადგილე გიორგი კოხრეიძე, ციხის რესპუბლიკური საავადმყოფოს მაშინდელი უფროსი გოგა ბუთლიაშვილი და ვაჟა ცხვედიანი. Გარდა ამისა ცნობილია, რომ პატარაია 2010 წლის 29 იანვარს იქნა ეტაპირებული და პროკურატურისათვის ძნელი არ არის იმ ბადრაგების ვინაობის დადგენა, რომლებიც იმ დღეს მორიგეობდნენ. Ჩემთვის არანაირი საგამოძიება მოქმედების ჩატარების შესახებ ცნობილი არა. Რამე რომ ჩატარებულიყო, მე აუცილებლად შემატყობინებდი. Გარდა ამისა, 2010 წლის 16 სექტემბერს სახალხო დამცველის აპარატმა პროკურატურაში გააგზავნა წერილი, რაც საფუძველი უნდა გამხდარიყო საგამოძიება მოქმედებების ჩატარებისა. Აგრეთვე არანაირი შედეგი ჩემთვის ცნობილი არა და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, თვით ლაშა გეთიაშობა და სახვაძემ შეიტანეს განცხადება პროკურატურაში, შედეგი კვლავ უცნობია. ეს ყველაფერი მაფიქრებინებს იმას, რომ საგამოძიებო ორგანოები არ არიან დაინტერესებული გამოიძიონ თუ რა მოხდა 2010 წლის 19 აგვისტოს. საქართველოში წამებისა და არაადამიანური მოპყრობის საქმეების არასათანადო გამოძიების შესახებ მიუთითებს ავტორიტეტული ორგანიზაციის წამებისა და არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის პრევენციის ევროპული კომიტეტი საკუთარ ანგარიშში, რომელიც 2010 წლის 21 სექტემბერს გამოქვეყნდა. დელეგაციის ვიზიტისას ზოგიერთი თანამოსაუბრე იმაზრისა იყო, რომ ინფორმაციას წამების შესახებ არ მოსდევს ადეკვატური და შესაფერი პასუხი, რაც დაუსჯელობის განცდას ბადებს. მათი თქმით, წამების საჩივრების უმრავლესობა უგულებელ ყოფილია. Საუკეთესო შემთხვევაში საქმეში ჩართულ ოფიცრებს თანამდებობიდან ათავისუფლებენ. მიიჩნევა, რომ პროკურატურა წამების საჩივრებზე სისხლის სამართლის საქმეებს არ იწყებს. Თუ სისხლის სამართლის საქმეები აღიძრება, იშვიათად არის გამოყენებული სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლი, რომელიც წამების კვალიფიკაციას ითვალისწინებს. Უფრო ხშირად იყენებენ 323 მუხს, რომელიც ძალაუფლების გადამეტების მუხლია. მეტიც ამბობენ, რომ სასამართლო გარჩევები ჭიანურდება და ძალზე იშვიათ შემთხვევაში სრულდება დამნაშავე ცნობით. ეს ასუსტებს რწმენას, რომ საჩივრები წამების შესახებ გამოძიებული იქნება. Ჩვენ უზენაესი სასამართლოდან გამოვითხოვით სტატისტიკური ინფორმაცია იმის შესახებ, პენიტენციალური სისტემის რამდენი მოხელესწნეს დამნაშავეთ წამებისა და არაადამიანური მოპყრობის მუხლით. Როგორც აღმოჩნდა, არც ერთი ციხის არც ერთი მოხელე ამ მუხლით არ გაუსამართლებიათ. 2006-08 წლებში ამ მუხლით მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს 10 თანამშრომელი გასამართლდა.